Odelis Khidi. Odelis Khidze, რომელიც გადებულია მდინარე რიოზე. Როგორც ცითით ანტიკურ ხანაში, ბიოს ფაზისი ერქვა. Და სწორედ ამ მდინარე ჩემოვიდნენ არგონავტები საქართველოში. ფოთისგან განსხვავებით, სადაც რიონი წყნარი და სანაოსნოა, რაჭაში ის გიჟი და იმდენად ხმაურიანია, რომ მე ახლა ყვირილიც კი მიწევს. ხშირად რიონი ისე დიდდება, რომ იქამდე აღწევს. Odelis Khidi ერთმანეთთან აერთებს რაჭის ექვს სოფელს. Ესენია შარდომეთი, ფარახეთი, ჭიბრევი, სელა, მრავალძალი და ახალი ჩორგი. ამ სოფლის მკვიდრები ოდელის ადგილგზავნით სვამენ წასულთა შესანდობას, რომელიც ასეთია. ვინც ხურჯინ გადაკიდებულმა ოდელის ხიდი გადაიარა და სოფელში ავიდა, მაგრამ დღეს არ არის, იმათ გაუმარჯოთ. ასეთ მნიშვნელოვან ადგილას გავარ ახლა მე. არ ვიცი, როგორ აღიქვამთ ამ სილამაზეს ეკრანით, მაგრამ ყველას გირჩევთ, ჩამოდით ოდელის ხიდზე და გაიარეთ აქ. დღეს ხშირად იმართება შეჯიბრებები რიონში გადახტამაზე. ამან გელი.